კიდაშელი არ მიდის კიდევ ერთხელ აცხადებს ამას ამჯერად კონტაქტთანაც და ქვეყნის თავდაცვაზე ზრუნვასაც აგრძელებს. მინისტრი გამოწვევების შესახებ ექსკლუზიურად მაესტრო ჟურნალისტს ესაუბრა. ხათუნა ხვედელიძე გვერდება ახლა, რომელსაც ვკითხავთ რა საკითხებით დაინტერესდა და როგორი იყო თავდაცვის მინისტრის პასუხები. ხათუნა, რა იყო ის მთავარი თემები, რაზეც ვისაუბრეთ თავდაცვის მინისტრთან? მთავარი თემა რა თქმა უნდა იყო ის და ჩვენ თავდაცვის მინისტრთან საუბარი დავიწყეთ იმით, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს ალბათ მაყურებელს და დღეს უკვე როგორც შენ აღნიშნე, თამამად შეგვიძლია ვთქვათ მისგან მიღებული პასუხი საფუძველზე, რომ თავდაცვის მინისტრი არსაც წასვლას არ აპირებს. თუმცა იმის მიუხედავად, რომ თავდაცვის მინისტრი დღეს საკმაოდ დატვირთული დღის წესრიგი ჰქონდა, მაგრამ რამდენიმე წუთი მაინც დაგვითმოდა, ჩვენ მას შევხვდით კრწანისის სასწავლო ცენტრში, სწორედ იქ შედგა ჩვენი ინტერვიუ, შევეცადეთ, რომ თინა ხიდაშელისთვის დაგვესვა ყველა ის მნიშვნელოვანი შეკითხვა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო ასპარეზზე მის გეგმებთან დაკავშირებით, საშინაო თუ საგარეო გამოწვევებთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია, რომ სიუჟეტში ვნახოთ ის, რა ვიპასუხა თავდაცვის მინისტრმა. არაპირებს თავდაცვის მინისტრი დატოვოს თანამდებობა. ძიმე და რთული პასუხისმგებლობით ისევ პირველ ჯარისკაცად რჩება. ქართული ჯარის პოლიტიკური ლიდერი თანამდებობას არ ტოვებს და გრძელვადიანი გეგმის განხორციელებას ისევ ჯართან ერთად აპირებს. თუ ჩვენ მივდივართ იქ, სადაც მე მინდა რომ მივიდეთ, სადაც ჩემს ხელისუფლებას უნდა რომ მივიდეთ, სადაც ჩვენი ქვეყნის პრემიერი, პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე დაუზოგავად შრომობენ რომ მივიდეთ, მაშინ ჩვენი ქვეყნის შეიარაღებული ძალების ყველა კომპონენტი უნდა იყოს თავსებადი ნატოს შეიარაღებულ ძალებთან. თავდაცვა ისეთი სფეროა, რომელზეც სამწუხაროდ საჯაროდ ყველაფერზე ვერ ილაპარაკებ. ჩვენ გავხსენით კარები. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი კვირა ჩემი მინისტრობის იყო ერთ-ერთი პირველი კვირა, როდესაც მე სრულიად ქართული მედია შევიყვანე ქართულ ჯარში, ჟურნალისტებთან ერთად ვიცხოვრე და ამით ყოველას თვალ ქართულ საზოგადოებას უთხარით, რომ არ არსებობს თქვენთვის დაკეტილი კარები. ჯარი არის საზოგადოების ნაწილი. არასოდეს არც ერთი ომი სამხედროებს ცალკე განყენებულად არ მოუგიათ. მთავარი ომის მოგებამდე წინ ბევრი ბრძოლა. თავდაცვის მინისტრს ქვეყანასთან ერთად საკუთარი თავის დაცვაც არაერთხელ მოუწია. პირველად მისი გადადგომა დანიშნვიდან ერთ კვირაში მოითხოვეს. 11 თვეში კი კამპანიასთან ერთად მოთხოვნის მოტივიც გაიზარდა. თინა ხიდაშელი საკუთარმა თანაკოალიციელმა საგარეჯოს არჩევნების გაყალბებაში დაადანაშაულა. არსებობენ ადამიანები, რომლებმაც ბოლო 20 წლის განმავლობაში მე რაღაცები ვერ მაპატიეს, რომ მათზე უფრო პრინციპული ვიყავი, ვერ მაპატიეს, რომ მათი დანაშაულებრივი ქმედებები ვამხილე, ამიტომ ეს სრულიად სხვა კატეგორიაა. ეხლა მე რო ემთხოვა ხოლმე ერთმანეთს ამბები, ეს არ ნიშნავს, რომ იმათ ეხლა კრემლიდან ურეკავენ ან საიდან მე დავალებებს აძლევენ, რომ აუცილებლად ესე უნდა მოიქცენ. თუმცა ინტერესები ემთხოვა ხოლმე, სხვადასხვა მიზეზებით გამოწეული ინტერესები და მე ეს შტორმი და მასირებული კამპანია სახეზეა, მაგრამ ბუნებრივია, რომ ნებისმიერ ხელისუფლებაში, როდესაც ქვეყანა ოკუპირებულია, მეორე მხარეს უჩნდებიან ორიენტირები, რომლისგანაც ის თვლის, რომ უნდა გათავისუფლდეს. ესეც ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ ამით ამტკიცებს საკუთარ სიძლიერეს. აი თქვა ბატონმა კარასინმა, რომ ხიდაშელი უნდა წავიდეს. უნდა წავიდეს. ეს არის ამოცანა ამ შემთხვევაში. არ დავაპირებ წასვლას. წასვლამდე წინ კიდევ ერთი გზა. ვარშავის სამიტის გავლით ნატომდე მისასვლელი გზა. როდესაც მე იქ ინფორმაცია ფორმატში თავდაცვის მინისტრები გამოდიან, მექნება მოხსენება, სრულიად გულწრფელად ნებისმიერ ოზდარობიდან ყოველ თავდაცვის მინისტრს ჩავხედო და უთხრა, რასაც ვამბობ არის სიმართლე. ჩვენ ხათუნა ხვედელიძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს, რომელიც დღეს თავდაცვის მინისტრს შეხვდა და მას ესაუბრა. ცენტრალურ აფრიკაში სამხედროების მხრიდან სავარაუდო სექსუალური ძალადობა არასრულწლოვან გოგონებზე, ეს ერთ-ერთი სკანდალური ცნობა იყო, რომ შესახებაც საუბრობდა გაეროს უმაღლესი კომისარი და რომის შესახებაც თავდაცვის მინისტრ ხიდაშელს მოუხდა, ასე ვთქვათ, განმარტებების გაკეთება. თუ ჰქონდათ საუბარი მსგავს გამოწვევებზე, რომელიც მას დახვდა უწყებაში მისვლისას? კი, რა თქმა უნდა, ხატია, ეს მემკვიდრეობით მიღებული ეს ცენტრალური აფრიკის საქმე იყო ერთ-ერთი თემა, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და როგორც გავარკვიეთ, იურისტი მინისტრი პირადად არის ჩართული ამ საქმის გამოძიებაში, იცნობს ფაქტობრივ გარემოებებს, ნანახი აქვს ყველა მტკიცებულება და როგორც დღეს თინა ხიდაშელმა გვითხრა, უახლოეს ორ კვირაში საგამოძიებო ჯგუფი წავა ცენტრალურ აფრიკაში და მას იმედი აქვს, რომ სამინისტროს დაახლოებით აპრილის ბოლოსთვის უკვე ყველა შეკითხვაზე ექნება პასუხი. ძალიან მნიშვნელოვანია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ქართული სამხედროების უმციკლო რეპუტაცია საერთაშორისო მისიებში და სახელი, რომელთაც ისინი და მთელი ქართული სახელმწიფო შესაბამისად ამაყები ვართ, არც ერთი წამით არ შეიბღალოს. ამისი სერიოზული მცდელობა იყო,
ამისი ძალიან სამწუხარო რეალობა მივიღეთ ჩვენ იმ დასკვნით რომელიც წარმოდგენილი იყო ჩვენი ამოცანა არის რა თუ ვართ დარწმუნებული ჩვენი ბიჭების სიმართლეში ეს სიმართლე დავამტკიცო ზუსტად ისეთივე მაღალი ტრიბუნიდან როგორიდანაც მცდელობა განხორციელდა აი ამ პრობლემის შექმნის საინტერესო რა შედეგი დაბრუნდება ცენტრალური აფრიკიდან საგამოძიებო ჯგუფი როგორც მაყურებელმა ნახა თავდაცვის მინისტრს გეგმები აქვს ვარშავის სამიტამდეც და ვარშავის სამიტის შემდეგაც მოკლედ არაპირებს ასვლას და ნახოთ რა მოხდება მიმდინარე კვირას ანუ სანინო არღლიანმა ხვალ გარდამტეხი დღე უნდა იყოს ქართულ პოლიტიკაში მოკლედ დავალოდოთ მოვლენების განვითარებას მადლობა ეს იყო ხათუნა ხვედელიძე და ინტერვიუ თინა ხიდაშელთან